Eterșia purieri, tormețadze, ahalambeps, tamar, urușadze, gagatsopt. Gurși samudzatit, smamagatsma, soli, da side, drimuklari, șem de gatsit, schoatit, smuklari, lobby de asula, ischopili polițelia. Șem tho asopul reha și mohta, pacte și nega sakveta samunisom gamudze badaitro. Adgulze mobilze bulebiarian polițis brigadebi, mim dinareops, sagamudze bamokfendebebi. Beka paturașului arcos, detalebs, beka bolo informația sueldă, bicengan. Mkloeloba, da, tu mkloeloba, mohte adres, dili saat, epșim, dam, iaragi, aris gamok, enebulic, etxas roli iaragi, rogorts, oebian, adgilobri, oebi, da, sebe, da, gubule, bis, nate, sa, oebi, samut, da, atic, lamde, nahtiso, petreia, șulma, džer, sakutari, coli, da, side, dri, mokla, erterti, nate, sa, vis, informații, tamișem, de gizda, ukaușirda, șuileps, șiat, obina, mohtari, șesaheb, da, storet, șuileb, ma, șiat, obina, șem, de gukwe, poliția. I vidre poliția mi vido de adgilze, sopel rehași manamde ucue, rogor ceans mohta tweet-mkloeloba da opilma poliția, romelic randeni mețelia ucue structura și agar mușaovda, sicoc hleda asrula tweet-mkloelobit. Rače heba savarau do mizezeps, adgilze sopel și ucirt saubari, a hasiate ben ojaxrom, matka naime conflicti, andadza buloba arezros ugrzuniat, da erterti mizezi, da versia ganihi romelic ukaușirdeba psihicur probleme. Rogor Cirkova, es mama kaci psihicurat iho dava de bulim, kurnalobda kidec, tumca bolo periodi șeckuita, rogor natesau ihoiba, amlebis migheba, da, savaraudot, zime emociuri ponis gavlenas, gani hilav, sad gilobrevi mosahleoba. Titul tău este cel mai interesant, e rău, asta ca scol. Ar, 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 Fitompi rovne va ieși, da, de vitie, a vici nu. Poliție. Da. O normalul lui Ojahia, va da, vizat cu aia, normalul lui Tavat Hlari Ojahia, da, da, vici, da, mu hte, da, vici, da, mu vedi metara, da, mu hte. Arape, mi-e cu emoțal scoru, arape. To da, sunt democrat, am imoi kilo. Că eu nici asila, da, da, imat. Am uchte buda, raspi. Am uchte buda, raspi. Am uchte buda, raspi. Am uchte buda, raspi. Am uchte buda, ოჯახის ეგრე ახლობე არაფერი არ ვიცი. Sopeli Reha, ეს არის Goris მუნიციპალიტეტი, adgilze, სამართალდამცველები ანდრომდე მუშაობენ, და მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, შესაბამისი მუხლებით უკვე ბუნებრივი აღიძრა, შინაგან საქმეთა სამინისტროში საქმე, რაც შეეხება ცხედრებს, ისინი ჯერჯერობით პროზექტურაში არ გადაუსვენებიათ. Gorshi Momkhtari Mkloelobis detalebit, Beka Paturashvili iqo kurieri tsentrshi, madloba Beka. Turkmenistanში მიწისძვრის შედეგად აღუპუთა რაოდენობა იზრდება. Ბოლო ინფორმაციით გარდაცვლილია 170-ზე მეტი ადამიანი. ნანგრევებში მოკლული მოქალაქეების ამოსაყვანად სამაშველო ოპერაცია ერთდროულად რამდენიმე პროვინციაში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. საავადმყოფოებშია გადაყვანილი 400-ზე მეტი პირი, მიწის რომ 10 ქალაქი დააზარალა. სტიქიას მსხვერპლი მოჰყვა სირიაშიც, დაღუპულია 230-ზე მეტი ადამიანი. 400 მეტი გარდაცვლილი და ასობით დაშავებული. Ასეთია გამთენიისას მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრის შედეგები თურქეთსა და სირიაში. 7.4 მიათედის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგები თურქეთის დროით დილის 4 საათისთვის ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთში უძველეს ქალაქ დიარბაქირთან მოხდა. Ხოლო თურქეთში 170-ზე მეტი ადამიანია დაღუპული. Ვარაუდობენ, რომ სხვერპლის რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება. დაახლოებით დილის 4 საათსა და 17 წუთზე რეგიონში 7.4 მიათედი მაგნიტუდის მიწისძვრა მოხდა. მიწისძვრა, რომლის ცენტრი ქალაქ ქახრამან მარასთან იყო. დაზარალდა პროვინციები. ამ დროისთვის ყველა ჩვენი გუბერნატორი ადგილზეა. რეგიონში ჟანდარმერია, პოლიცია, თურქეთის შეიარაღებული ძალები, კატასტროფებისა და სასწრაფო დახმარების ჯგუფები. თურქეთის წითელი ნახევარმთვარისა და სამძებრო სამაშველო ჯგუფები არიან გაგზავნილი. Mașoalebi ამდრომდე ეძებენ ნანგრევების ქვეშ მოყოლილ ადამიანებს რამდენიმე პროვინციაში. მიწისძვრის შედეგად 200-ზე მეტი ქალაქი დაზარალდა. დაზიანდა და დაინგრა ასობით შენობა და საცხოვრებელი სახლი. თვითმხილველთა თქმით, მიწისძვრა დაახლოებით 1 წუთს გაგრძელდა. ნანგრევების ქვეშ ჯერ კიდევ არიან ადამიანები. Მე მყავს მეგობარი, რომელიც ცხოვრობს ამ ბინაში. Მისი შვილები გამოიყვანეს ბოლო სართულიდან. Არ ვიცი რა დაემართათ პირველ სართულზე მცხოვრებლებს. Მეძინა, როცა ჩემმა მეუღლე ბუცებ გამაღვიძა. Მიწისძვრა იყო ძალიან ძლიერი. Ჩვენ საშინელი ხმები გვესმოდა.
Surkechi mamhtari mitizdro ukve shiapases rogorc bolo 10 tslis ganmavlobashi qvelaze zlieri. Vitsgebi imdenad mashtaburi iqo rom mezobel Siriashi mskhverplis ritsqvi 230 sajarbebs. Tetma chapkhutianebma kveqnis chtilo-dasavleti katastrofis zonad gamoatsxades. Siriisa da Turketis garda mitizdroa Libanshi, Kiprosa da Israelshi milionobit adamianma ikrsno. GSM zalian mishnolovania rom regionshi gzebi tavisufali darches radgan ikcheni samzebro samashovel danaqopebi ari განლაგებული. Იმისათვის რომ ამ პროცესს ხელი არ შეუშალოთ, ჩვენს მოქალაქეებს განსაკუთრებით გთხოვთ, მანქანებით არ იმოძრაონ. დაიცავით ოფიციალური პირების მითითებები. Turketis katastrofis saagento saertashoriso dakhmarebas itkhovs. Dakhmarebis survili ukve araertma kveqanam gamotkva, mat shoris Shertebulma shtatebma da Israelma. Mitizdras atobit ganmeorebiti vitsgi moqva, ris gamots Italiis mtavroba kveqnis sanapiro rayonebshi mtskhorob mosakhleobas tsunamis potentsiuri riski shesakhep aptkhilebs. Ჩვენ დგავართ თურქი ხალხის გვერდით და მზად ვართ აღმოუჩინოთ მათ ნებისმიერ საჭირო დახმარებას. საქართველოს პრემიერ-მინისტრი, თურქეთის პრეზიდენტს, რეჯეპ ტაიპ ერდოღანს, მთავრობას და თურქ ხალხს გამანადგურებელი მიწისძვრის შედეგად გარდაცვლილთა გამო თანაგრძნობას უცხადებს. უდიდესი თანაგრძნობა ფსურს გამოუხატოთ თურქი ხალხისა და თურქეთის რესპუბლიკის მთავრობისა და პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანისადმი კაჰრამანმარაშში გამანადგურებელი მიწისძვრის შედეგად გარდაცვლილთა გამო. დაშავებულებს სწრაფ გამოჯანმრთელებას ვუსურვებ. ჩვენ დგავართ თურქი ხალხის გვერდით და მზადვართ აღმოუჩინოთ მათ ნებისმიერი საჭირო დახმარება, აღნიშნავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Turkechi momxtar mitsisvras gamoekhmaura sakartvelos prezidentits Twitter-ze. Salome Zurabishvili Turketis prezidents mimartavs da tsers rom am rtul dros sakartvelo turki khalkhis gverdit dgas. Ghrma mtsukharebas utskhadeb daghuputa ojakhebs da vusurveb zalas shemtkhovis adgelze mqop mashvelebs, tsers sakartvelos prezidenti. Ძლიერ მიწისძვრას ერთად თურქეთში უამინდობა მოსალოდნელი დიდტოლობის გამო სტამბოლში დღეისთვის დაგეგმილი 170 ფრენა გაუქმდა, მათ შორის იყო ფრენები თბილისის მიმართულებით. საუბარია პეგასუსის ორ ავიარეისა და თურქეთის ავიახაზების ორ ფრენაზე. ყველა მათგანი გოგჩენის აეროპორტიდან უნდა შესრულებულიყო. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამბობენ, რომ სხვა რეისებზე შეფერხებები არ არის. შესრულდება შუა დღის რეისები. ფრენების გადადებასთან ერთად უამინდობის გამო სტამბოლსა და ანკარაში დღეს დახურული იქნება სკოლებიც. Kurieris eters Lika Alilishvili uerteba, Lika rodis shesuldeba gaukmebuli frenebi. Tamar gaukmebuli prenebis shesruleba Turkechi Stambulis orivi aeroportidan dagegmili aris ukve randomime saatshi sored reisebis ganxortsielebas elodebian is kartveli mgzavrebits romlebits ghamit unda gamofreniliqven Stambulidan Tbilisis mimartulebits tumtsa mati reisebi gadaido rats shekheba mat mdgomareobas chven vesaubret sakartvelos mokhalakhebs romlebits Stambulshi imqopebian isin amboben rom aviakompaniebma uzrunvelqves mati gadaqvana sva სხვა სასტუმროებში და ისინი ამ დროისთვის ელოდებიან უკვე რეისების განხორციელებას იმისთვის, რომ თბილისში გამოფრინდნენ რეისები კი, როგორც გითხარით, დღეს თურქეთის დროით. უკვე 12 საათიდან არის დაგეგმილი, რომ განხორციელდეს. Ოჯახთან ერთად გახდით მადრიდში, თურქეთის გავლით ბრუნდებოდით საქართველოში და აეროპორტში ანუ გამოგვიცხადეს, რომ უამინდობის გამო მოკლედ გადაიდო ფრენა. შესაბამისად, ვინაიდან პეგასუსით მოფრინავდით, მოკლედ დავბინავდით სასტუმროში, საკმაოდ კომფორტულად გრძნობთ თავს, უბრალოდ ისე უამინდობა შეინიშნება, ქარია, მოკლედ თოვს და ფრენა გვაქვს დღეს ისე 12 საათზე, მოკლედ ბილეთებიც გადაგვიცვალეს და იმედა ვნებთ, რომ ანუ შევძლებთ დაბრუნებას. Ინფორმაციას რეისებთან დაკავშირებით მგზავრებს აწვდიან თბილისის საერთაშორისო აეროპორტშიც. ჩვენც ვესაუბრეთ აეროპორტის წარმომადგენლებს, ისინი აცხადებენ, რომ სტამბოლიდან თბილისის მიმართულებით რეისების განხორციელებას უკვე დღეს შუა დღისას ელოდებიან. დიდთოლობა სტამბოლში დღამის რეისები არ შესრულებულა, გაუქმებულებია. ეხა დღის შუა დღის რეისები სრულდება. Turketis turkuli mkharis informatsiit sul 170 frena gaukmda gushin ghamit Stambulidan svadasva mimartulebit mat choris iqo Tbilisis mimartulebit 4 frena gaukmda da rogorc gitkharit isini ganxortsieldeba ukve dges shua dgisas. Madloba, es iqo Lika Alelishvili.
Naționalurii Mozdrobi, Scriluba, partia și Murigi de Aperispire, Bismize Zihteba, partia Serta Națională, politicurii Sapcio, Sahali și Madgelubi Sarceva, Gaa protesta. Matim Pricebi, Sagit Hrilubi, Zhis, Esric și Malul, cei tane, Sedgatki, politicurii Sapcio, Sia, Sedgat, Dam Pricebi, Amum Ceulis, Tataut, politicurii Sapcio, Sorobis, Tasturis Garașe. Partia Serta Națională, Kidevert Halala, Paragda, partia și Asabul, Ara, Formal, Urmartoluva, Zeam Pact, Social, Ruxel și Gamma, Ora, partia Scopili, Tamci, Domareț. Naționalurii Mozdrobi și Pact Obliuat Gauk, da, politica Sapcio, Arcevitoba, ghirseba de simacle arts, cam sta tanam de bubas mohoeba arts, pulze i ghidebat, arts nica melia. Cantare bulimul ne bizgamă parte spolica ce datova e ca herheulice. Urat ga opil partia și utahmo bis ahal mizeze, gan marta basakete psilema habeișului, ahal tam jdomare, polica ce sunt dacă și rebi daci care buad mirebuli gadeți hotele bis mizeze partis, gan vitare basasa helps. Ketis antara ia gotru srahteba partia și da visra poziția, cu scati gismet. Și de parte uli arcevnebis, dasrulebis, ahali tamșdomaris arcevis, da, am tamșdomaris, uke, oficialure, damt, kicebis, șemdek, naționaluri mozdraobis, hrilobase, partea șik, ide, da, pirispirebis, ahali, pazagacin, da, am șemtruoși, rogorc, uke, ahnișnet, saubariaris, policabjos, șemadgenlobase, rogorc, ahmocin, da, partea izdveli managementis, tuis, da, ușvalot, tamșdomaris, tuis, partea iz martolobitor, golși, adgili, am șemtruoși, uke, ahargam, მოიძებნა ნიკა მელია არ დასახელებულა პოლიცაბჭოს წევრად, რასაც დაპირისპირება მოყვა უკვე ნაციონალურ მოძრაობაში ღია საუბრობენ კიდევ ერთხელ ნიკა მელია და ნიკა როგორც თავად ნიკა მელია ასევე მისი მხარდამჭერები ნაციონალურ მოძრაობაში რომ ეს გადაწყვეტილება უკავშირდება სწორედ პარტიაში ჩრდილოვან მართველობას. Ჩრდილოვანი მართვა ყველგან ერთნაირია, მიუხედავად იმისა, ვინ მართავს, ან რა მიზნით ხსნის მსგავსი ტიპის მართვის საჭიროებას. Ჩრდილოვანი მმართველი მოდის ემოციური დაპირებით, დაცლილი რაციონალიზმისა და პრაგმატიზმისგან და დემოკრატიით მოსული ამყარებს ავტოკრატიას. Დღეს ნაციონალურ მოძრაობაში ფაქტობრივად გაუქმდა პოლიცსაბჭოს, პარტიის საკანონმდებლო ორგანოს არჩევითობა, ყრილობის მიერ, რომელსაც ორგანიზატორები მცირესა და ტექნიკურს უწოდებდნენ. გაუქმდა რამდენიმე ფარდის მიღმა მყოფი ადამიანის გადაწყვეტილებით, ისე რომ მარტამდე მოქმედი პოლიცსაბჭოს ფორმალური ინფორმირებაც კი არ მომხდარა, ისე რომ ტექნიკური ყრილობის მონაწილეებმაც კი არ იცოდნენ კრების მიერ, სადაც 325 დელეგატის შერჩევა თავად მოახდინეს. დამტკიცდა პოლიცსაბჭოს შედგენის წესი, სადაც ფაქტობრივად არაფერი რჩება არჩევითი ან ასარჩევი. Არ ვიყავი ინფორმირებული, რომ აღნიშნული საკითხი დადგებოდა ყრილობაზე და საერთოდაც თვლიდი, რომ ეს იყო ტექნიკური ხასიათის ყრილობა და მხოლოდ, ასე ვთქვათ, არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციის საკითხი უნდა დამდგარიყო. Შესაბამისად, არ ვიყავი რა ინფორმირებული, თუმცა, როგორც აღმოჩნდა, არც ინფორმირებას ჰქონდა დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ უკვე არსებობდა გარკვეული სია ადამიანებისა და გარკვეული კვოტები. ჩემთვის უცნობია, რის საფუძველზე ჩამოყალიბდა და ან სია ან კვოტები და მით უფრო, როდესაც ბევრი კითხვის ნიშანი მაქვს კონკრეტულ პერსონებთან დაკავშირებით, იმ ფონზე, როდესაც მაგალითად არც პარტიის დამფუძნებელია მათ შორის, არც 40% ხმების მფლობელი ნიკა მელია და არც ბევრი ის ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ პარტიის შექმნაში, განვითარებაში და სახელმწიფოს მშენებლობაში. Naționalul მოძრაობაში ისინი ვინც წარმოადგენენ Levan Khabeishvilis ფრთას ნიკა მელიას მხარდამჭერების განცხადებები არის მიუღებელი. Ისინი ამბობენ, რომ პარტიის წევრები ინფორმირებული იყვნენ იმის შესახებ, თუ რა საკითხები უნდა განხილულიყო პარტიის ყრილობაზე. Შესაბამისად, ამ განცხადებებს უსაფუძვლოს უწოდებენ, ამბობენ, რომ პარტიამ შეიცვალა თავმჯდომარე და ახლა ყველამ ეს რეალობა უნდა მიიღოს. Არჩევნები დამთავრდა, პარტიას ყავს ახალი თავმჯდომარე და ყველა უნდა დაემორჩილოს იმ პრინციპებს, რომელი პრინციპებიც არსებობს პარტიაში. Ჩვენ მანამდე ვისმენდით მუდმივად, მაგალითად ჩემზე ნიკა მელიას მხრიდან და სხვა ადამიანების მხრიდან, რომ ბოტკოველი უნდა გაეგდოთ აქედან და მერე იქ ადგილზე თელავში არჩევნები უნდა ჩაეტარებინათ და ისე გადაეყენებინათ კიდე თელავის ორგანიზაციიდან. Მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან ცუდი, რასაც საუბრობდნენ და ჩვენგან ესეთ საუბარი არ ყოფილა, ეს ერთი. Და არც ქმედებები. Რაც შეეხება გუშინდელ პოლიცსაბჭოს ყრილობის გადაწყვეტილებას, პოლიცსაბჭოს ფორმირებასთან და წესთან და ადამიანების არჩევასთან დაკავშირებით, მე იქ უფრო მეტად მნიშვნელოვანი რამ ამოვიკითხე და მოვისმინე და ის არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა რაიონული ორგანიზაციის
არჩეული თავმჯდომარე გახდება პოლიტიკური საბჭოს წევრი. Პოლიტსაბჭო იქნება უპრეცედენტო დემოკრატიული, თუ ვინმე სურს პოლიტსაბჭოს წევრობა და თუ ვინმე სურს, რომ ქონდეს მაღალი სახალხო ლეგიტიმაცია, შეუძლია მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, რომელიც გაიმართება და 73 წევრი, ანუ 2/3 პოლიტსაბჭოს წევრების არჩეული იქნება უშუალოდ ხალხის მიერ. რაც შეეხება ჩვენს მეგობრებს, მათ შეეძლებათ შესაბამისად მონაწილეობის მიღება პოლიტსაბჭოს არჩევნებში და შესაბამისი თუ აქვს სურვილი, რა თქმა უნდა, პოლიტსაბჭოს წევრობას და სხვა ჩვენი მეგობრები, მათ შორის ნიკამელიას ასე ვთქვათ, ადამიანებს ნიკამენეს უჭერდნენ მხარს, ასევე მათ ჰქონდათ საშუალება ყოფილიყვნენ პოლიტსაბჭოს წევრები, თუმცა თვითონ თქვეს უარი პოლიტსაბჭოს წევრობაზე. პირადად მე ან ლევან ხაბეშვილის გუნდის წევრი ვარ და მათ შორის, რა თქმა უნდა, ბოლო წლების მანძილზე ებრძოდი ოლიგარქულ რეჟიმს. ნაციონალურ მოძრაობაში პოლიტსაბჭოს არჩევნები, რომელიც გეგმიურად იყო გაწერილი, მარტში უნდა გამართულიყო, თუმცა როგორც იცით, კობანაყოფია მას შემდეგ, რაც თავმჯდომარე შეიცვალა, განაცხადა, რომ მას აღარ სურდა პოლიტსაბჭოს თავმჯდომარეობა და არც მომავალ არჩევნებში არ მიიღებდა მონაწილეობას. ამის მიუხედავად მისი გვარი მაინც ვიხილეთ უკვე ახალშემადგენლობაში, ასევე ახალშემადგენლობაში არ მოხვდა, როგორც უკვე გითხარით, თავად პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ნიკა მელია, ნუგზარ წიკლაური, ზურაბ მელიქიშვილი, გიორგი პატარაია, ხათუნა ოჩიაური და გოგა ონიანი. ამათი უმრავლესობა ნაციონალურ მოძრაობაში წლების განმავლობაში იკავებდა სწორედ პოლიტსაბჭოს შემადგენლობაში ადგილს. რაც შეეხება სხვა წევრებს, ისინი, ვინც ნიკა მელიას გუნდს წარმოადგენდნენ, აკომინაშვილი, ეკახერხეულიძე, ასევე გიორგი კირთაძე დასახელდნენ პოლიტსაბჭოს ახალ შემადგენლობაში, თუმცა მათ თავად თქვეს უარი პარტიის მართულ ორგანოში მუშაობაზე. მადლობა, ქეთი ზანთარა ესაუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Partijos mtavari khazi zaladoba arat sabolod natsionalur mozdraobas dashchlisken miiqvan satsxadeban kartul otsnebashi. Umralesoba ambobs, rom berenairi reorganizatsia da berenairi shinda tsvlileba partias berushvels. Patrio ganmartebit natsionalur mozdraobashi arsebuli dapirispireba da sheutankhmebloba partias kide upro daasustobs. Zaladoba, revolutsia, damkhoba, shemovardna parlamentshi, tsematqeba, ubedureba, angarishtsoreba. Ეს არის ხელწერა სააკაშვილის დამკვიდრებული ნაციონალურ მოძრაობაში. როგორც ჩანს, მათი გზა ხელისუფლების სათავეებთან გადის მხოლოდ ძალადობაზე. ეს გზა მიიყვან საბოლოო დაშლისკენ, გაპარტახებისკენ ნაციონალურ მოძრაობას. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ შეუძლებელია დღის წესრიგი შენი პარტიული იყოს ხოლმე ეს. ნაც მოძრაობა დამარცხდა არჩევნებში, დამარცხდა ქუჩის აქციებში და ახლა გაბრაზებულმა ომი გამოუცხადა საკუთარ საზოგადოებას, რითაც პრაქტიკულად საბოლოოდ გაიფორმა სახელი ომის პარტია. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაცმოძრაობის და მისი ლიდერების განცხადებების საფუძველზე კანონზომიერად მიდის აი ომის პარტიაში პროცესები. შეიძლება ითქვას, ნაცმოძრაობაზე რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავითაო. უნდოდათ არეულობა ქვეყანაში მიიღეს საკუთარ პარტიაში, ეძებდნენ ერთ ოლიგარქს სახელმწიფოში და აღმოაჩინეს ორი საკუთარ პარტიაში, ეძებდნენ ჩრდილოვან მართველობას და ასევე დღეს ლაპარაკობენ ჩრდილოვან მართველობაზე მათივე ლიდერები. მიხალ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების ან მისგან გათავისუფლების შესახებ მიმდინარე სასამართლო პროცესები დასასრულს უახლოვდება. დღევანდელ სხდომაზე მხარეები დასკვნით სიტყვას ამოთქვამენ, რის შემდეგაც მოსამართლე გადაწყვეტილების მისაღებად გავა. პროცესი 5 საათზე იწყება, ის სავარაუდოდ ისევ აქციის ფონზე ჩაივლის. ადვოკატმა დღეს განცხადება ვივამედთან გააკეთა. დაცვას დღეს ექნება შუამდგომლობა მოსამართლემ თავად მოინახულოს პატიმარი სააკაშვილი, ასევე დაიკითხოს ორი ექიმი. ისინი მედონებს, რომ სასამართლო მათ მოთხოვნას გაითვალისწინებს. საბოლოო შედეგთან დაკავშირებით საპირისპირო მოლოდინი აქვს პენიტენციურ დეპარტამენტს. არ გამოურიცხავ, დღეს მე შემდგომლობა დავაყენო. ნახოს თვითონ პირადად მოსამართლე, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს, ნახოს პირადად სააკაშვილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და მეორე, მას უნდა რომ ან თამარ დავარაშვილი, ან ზურაბ ჩხაიძე იქნეს დაკითხული სასამართლო პროცესზე, იმიტომ რომ მეორე მხარე მოგეხსენებათ მოხსნა მათი მთავარი მოწმეები. ექიმი, რომელმაც უნდა მოსულიყო და ეთქვა, როგორია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, საქმეში წარმოდგენილი არ არის. ელოდებით იმას, რომ არ დააკმაყოფილებს მოსამართლე დაცვის
მხარის მოთხოვნა შუამდგომლობას გადავადების თუ გათავისუფლების შესახებ, ნუ მაშინ თუ დაკმაყოფილდება, გამოდის რომ უნდა დამკვიდროს ის სტანდარტი, რომ ნებისმიერი პატიმარი, რომელიც ვერ მოახდენს შეგუებას, ადაპტაციას შექმნილ მდგომარეობასთან და დაავადდება თუნდაც სხვადასხვა დაავადებების, სტრესის გამო, დეპრესიის გამო, მაშინ ის უნდა იყოს გათავისუფლებული. Parlamentul s-a gazapulos sesiistui semzadeba, piroeli plenarul s-chnoma hval shedgeba, rasakit khebiani khileba sesieze, dristesrik, scanon deblebi, parlamentul biuro s-chnoma ze drezgan sa zgoave. Tauri accenti, tormet punctiani euro recomandatie, bisparle pshinicile, bulkanon proiecte psegagateba. Dristesrik, șerceba justiții, umaglesi sapcios, aramusam mahlec euro bis, tetsesko stamjdomari sarcevi sakitrits, asave, canon proiecte sarto sa samartlo bisesa. Imdinare, kvirași gegmeba, parlamentul stamjdomari sa angari și smosmenac. Sis pirul nahevarshi deputatebis sinasheds arsgeba kveqnis prezidenti. Am sasesio periodchi qualaze mishnolovani rats ikneba, es aris 12 punktis shesruleba. Chven budzhera rom 12 punktis shesrulebis da kandidati statusis miregebis resursi jer kidev arsebobs da amitom chveni movaleoba qualasi da chveni pasqvsgobloba aris qualoferi gavaketot imisatus rom kandidati statusi mivivot tslis ganvalobashi. Amaze didi mizani chemi azrit ubralod ar arsebobs. Me aranaer gansakutsrebuli movedindi ara maqs gonia ro ais parlamenti tetsdeba, es parlamenti tetsdeba isep formalurat ქაღალდზე რაღაცების შესრულებას, როგორც ახლა მაგალითად სამხედრო რეფორმას ატარებს. და უბრალოდ ასე ქაღალდზე შესრულებული ფორმალური ნორმები, რომ ვითომ რეფორმას ატარებს და სამხედრო არაფერი არ გამოდის, არ არის ევროპაში ჩათვლადი. Da, ახედან გამომდინარე დასკვნების გაკეთების ნაცვლად ჩვენ ისევ იგივეს ვაგრძელებთ, ამიტომ მე საკმაოდ სკეპტიკური ვარ ამ პროცესის მიმართ. Ჩვენ პრაქტიკულად ვხვდებით საგაზაფხულო სესიას ევროკომისიის ძალიან პოზიტიური შეფასებით. Eurocaușirii se elcmat se zahănișna, practic, la miulul sa sa cartolos isrom. Eurocomisia mhvela mimartulebit, ozdiura cea pasa sa cartolo im asociarebul trioși, ta bune priviarom tu am obiectul criteriu mai bitikineba, mizgeloba, tavis drozero sa ikineba. Radkma unda, ciuem cu eputnis candidati statusi. Dana ce nicu la șemtrova, radkma unda, ciuem da caușirebuli politicul procese. Saga za polosesiaze, radkma unda, ciuem beurisa kitrebi box, cano proiecte bi macioris, comesa zuelo de Veneției comisii din Gansa Hilveli. Morgi umdzimesi game Ucrainaში ocupantebma samjer dabombes Khersonis olki sheteva iqo urdasakhlebasa da gemtmshenebels atsarmoze daibomba Sumis regionis sami dasakhlebats arian dashaobulebi Ukrainis tavdotsis ministris ganchadebit Ukraina armiitas ieris rusetze sheeregebuli sheertebuli shtatebis mier dapirebuli akha shormanzlze mokmedi iaragit mas Kievi mkholod okupirebul territoriaze mozina agmdegebis danaqopebis sinagde gamoiqenesps Reznikovma postis shesadzlo dataobis shesakhlebats isaubra da ganchada rom is mzada gadadges tu prezidenti Zelenski bdzanebas gasceps. Ukve sakhldeba Reznikovis savaraudo shemtsvelits, is Ukrainis samkhedro dazoris uprosi Kirilo Budanovia. Tsvlebis ert-ert mizezat tavdatsvis saministros korruptsiasan dakavshirebuli skandalebi sakhldeba. Ჩვენ ვაანონსებთ მორიგ სანქციებს ტერორისტული სახელმწიფოს წინააღმდეგ. Გადაწყვეტილება რუსეთის ატომური ინდუსტრიის წინააღმდეგ სანქციების შესახებ ძალაში შევიდა. Ჩვენ ნაბიჯების მიზანია გავაძლიეროთ ჩვენი დიპლომატების ძალისხმევა. Გავრცელონ გლობალური სანქციები რუსული აგრესიის მანქანის ამ ნაწილზე. Რუსეთი ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელიც თავის სამხედროებს საშუალებას აძლევს დაბომბონ ატომური სადგურები და გამოიყენონ ატომური სადგურები დაბომბვის საფარად. Ტერორისტული სახელმწიფო იყენებს ბირთვული ინდუსტრიას, როგორც საგარეო ექსპანსიის ერთ-ერთ ელემენტს სხვა სახელმწიფოებზე ზეწოლისთვის. Ყოველივე ეს არის საკმარისი მიზეზი, რომ რუსეთის ატომური ინდუსტრია დაექვემდებაროს გლობალურ სანქციებს და ჩვენ ვმუშაობთ ამაზე ჩვენს პარტნიორებთან ერთად. Israelis Mossadis მონაცემებზე დაყნობით თურქული მედია უკრაინაში კონფლიქტის დროს დაღუპული მხარეების საერთო ზარალის მაჩვენებლებს აქვეყნებს. Დოკუმენტის მიხედვით რუსეთმა 418.000 ჯარისკაცის საერთო რაოდენობიდან, ასევე 3.500.000 რეზერვისტიდან და კერძო სამხედრო ფორმირება ვაგნერის გათვალისწინებით დაკარგა 23 თვითმფრინავი, 56 შეუმფრენი, 899 ტანკი და ჯავშანტექნიკა. 427 ჰაუბიცა, 12 საზენიტო სარაკეტო კომპლექსი, დაღუპულია 18.500-მდე რუსი ჯარისკაცი და დაიჭრა 44.500. ტყვე ჩავარდა 323.
Ჩეხება უკრაინის დანაკარგებს დანაკარგ ბრძოლის ველზე თურქული მედიის ინფორმაციით 734000 ჯარისკაციდან ამას ემატება 100000 რეზერვისტი, ნატოს ოფიცრები, ჯარისკაცები და დაქირავებული მეომრები ქვეყანამ 14 იანვრის მონაცემები დაკარგა 302 თვითმფრინავი 212 შეუმფრენი 6320 ტანკი და ჯავშან მანქანა 7360 ჰაუბიცა 497 საზენიტო სარაკეტო კომპლექსი დაღუპულია 157000 და დაიჭრა 234000. ტყვე ჩავარდა 17000-ზე მეტი. Ქვეყანაში გრიპების სეზონია, ამ ეტაპზე ყველაზე დომინანტურია ატიპის H3. გავრცელებულია ასევე სტრეპტოკოკული ინფექცია, რომელსაც ახასიათებს გამონაყარი და მაღალი ტემპერატურა. ბიძინა კოლუმბეგოვი მოსახლეობას ურჩევს, ხალხმრავალ ადგილებში გამოიყენონ პირბადე. მისივე თქმით, არ არის გვიან არც გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინის გაკეთება. Ძირითადად სტანდარტული ვირუსები ცირკულირებს. ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ ატიპის გრიპის ვირუსია საუბარი, აქ არის ორი ვარიანტი, H1 ან ეგრეთ წოდებული ძველი ღორის გრიპი და H3. წელს პრედომინანტური ვარიანტი არის H3 და არა ღორის გრიპი, თუმცა ამ 4 კომპონენტიან ვაქცინის შემადგენლობაში შედის ეს ორივე კომპონენტი. B-გრიპის ვირუსის შემთხვევაში, რომლებიც შედარებით მსუბუქ დაავადებას იწვევს, ნაკლებად ფიქსირდება. რა თქმა უნდა, რესპირაციული ვირუსებიდან ცირკულირებს ასევე ადენოვირუსი, ცირკულირებს რესპირაციულ სინციტიალურ ვირუსი, ვისაც ეს რესპირაციული დაავადება არ შეხვედრია და განსაკუთრებით ქრონიკული დაავადების მატარებელი გზანდებით და განსაკუთრებით პატარა ასაკის ბავშვები, ეს არის სკოლამდელი ასაკი, გრიპის ვაქცინის რეკომენდაცია, როგორც ექიმისგან და იმუნოლოგისგან თქვენ გაქვთ. Ზვავი ავსტრიასა და შვეიცარიის ალპებში დაღუპულია 10 ადამიანი. ტურისტები ახალი ზელანდიიდან, ჩინეთიდან და გერმანიიდან არიან. ავსტრიის ხელისუფლებამ მაღალმთიან რაიონებში ქარისა და უხინალეთის ზვავსა შიშროების საფრთხის გამო მეოთხე დონის განგაში გამოაცხადა. აღსანიშნავია, რომ ორივე ქვეყანაში ზვავები საკმაოდ ხშირია. მხოლოდ ჩაბაც, ტიროლში ზვავი 30-ჯერ ჩამოწვა. ადგილობრივი ხელისუფლება ხალხს სიფრთხილისა და სათხილამურო ტრასებზე დარჩენისკენ უწოდებს. 24 ადამიანი დაიღუპა ჩილეში ხანძრის დროს, დაშავებულია 1000-ზე მეტი. ხანძრის ქრობის ოპერაციას მეტეოროლოგიური პირობები აფერხებს. ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აღემატება. ოფიციალური ინფორმაციით განადგურებულია 270000 ჰექტარი მიწის ფართობი. ქვეყნის მასშტაბით ცეცხლის ასობით კერა. ჩილეს დახმარება შესთავაზა ესპანეთმა, შეერთებულმა შტატებმა, არგენტინამ, ეკვადორმა, ბრაზილიამ და ვენესუელამ. Პარიზის გრანდ სლემი წარმატებული გამოდგა საქართველოს ჯიუდოის და ნაკრებისთვის. ელიტური ტურნირის ბოლო დღეს 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში ტატო გრიგალაშვილმა ოქროს მედალი მოიპოვა. ფინალში გრიგალაშვილმა გერმანელი ტიმო კაველიუსი იპონი დაამარცხა. 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში კი ბრინჯაოს მედალს ლუკა მაისურაძე დაეუფლა. საქართველოს ნაკრებმა პარიზის გრანდ სლემზე 2 ოქროს და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და საერთო გუნდურ ჩათვლაში ვაჟთა შორის პირველი ადგილი დაიკავა. ტურნირის პარალელურად ჯიუდო საერთაშორისო ფედერაციამ 2022 წლის საუკეთესო ჯიუდოისტები დააჯილდოვა. გასულ წლის საუკეთესო ჯიუდოისტის ტიტული ტატო გრიგალაშვილს გადაეცა, საუკეთესო მწვრთნელად კი ლაშა გუჯეჯიანი დაასახელეს. Amakida bedniere var, qovelthvis vtsilob bolomde da vikharjo da tavis sauketeso tsarmovachino. Qovelthvis viqo pirvel adgilzo, viqo sakutari tavis pirveli motivatori. Madloba aghiarebistvis. Didi madloba.